მე პენსიონერი კაცი ვარ, დაზღვევის ფურცელი მაქვს, მაგრამ ჯერ არც მიხმარია, არ ძამჭირებია, რო წავსულიყავი. ვიცი რომ შეიძლება წერია. ესე იგი, წამლისა, ოპერაციისა, ყველანაირი მომსახურებისა. ხოდა მე ჯერ არ მივსულორ და არც ვიცი და არ დამჭირებია. ონკოლოგიურ სწავლანტყოფებსაც ძალიან გამოადგებათ, იმიტომ თითქმის 100% თო და ფინანსი გაიქნება თო და მე მყავდა მეუღლე ონკოლოგიურზე ძალიან წავალობდი და ეხლა ძალიან კაი იქნება მაგათაც თუ დააფინანსებენ და გავიგე მე ტელევიზით რომ ამას წინაკვირას უკვე მაგაში გადაცემა რომ დაემატა რაღაც ახალი ისინი მაგალითად მშობიარობა რო გახდა უფასო და გეგმიური რაღა ოპერაციები ნახევარფასიანი თუ რაღაცა ძირითადად ყურადღება არც მიმიქცევია იმიტომ რომ ეგეთი დაზღვევებით ჯერ არ მისარგებლია და არ ვიცი ალბათ არც დამჭირდება ნათესავებმა გამოიყენეს რამოდენიმემ და შეღავათები ჰქონდათ ალდაგი BCI-ის დაზღვევებს სარგებლობდი როდესაც მუშაობდი წყალმარაგების კომპანიაში ნუ იქ დავანებეს სამუშაოს თავი და დაზღვევა შემიწყდა მაგრამ ვიცი რომ არსებობს ეს უფასო დაზღვევა მაგრამ ჯერ არ გამომიყენებია. ძალიან მიხარია, რომ დღეს გავიგე ახალი ამბავი, რომ პირველიდან შობიარობაც უფასო იქნებაო. ზოგი დაზღვევის გაორმაგდებაო ზოგან კიდე ასეც აღადეშენს. იღავი სავანტყოფაში. მინდა და დავლენა მქონდა. ძნება. ძნება მქონდა და არო შენახავრი არა ხარო. პასპორტი რო აიღო? ბილიშელი ხარ, მიდი ბილიშიო. მე უთხრა ბილიშელი მერე რა, მე гражданин საქართველოს гражданინი ვარ გაცო, როგორ არო ბილიში უნდა წახვიდეო. გვაბრუნდი უკან. ეგლა წაველი ჩაშნე ვრასთან ეკი. ესეთი განი არ სადარალი. თუ ევროპაში მიდიან. უნდა ევროპალი, ევროპაში, ევროპაში. ევროპაში თეთრი რამე არალი?